აბანორა გავაგვაროთ ნარდი და გავაყოლოთ დარდი. შაში დო. ბავშვობიდან თამაშობდი. მეოთხე, მეხუთე კლასში ვიყავი, რომ შახმატი თამაშობდი. ხო, ჩემი ძმებ და ძმებსაც უყვარდათ. ხო, მერე ნარდზე გადაველი. Вере, да, ром, ташу викави, сад меро викави, там дам кондав тамашонди. Ром, мере гавт ходи, ми вели ес нарди и са шахмати су, да ма вит, агар чула вити, агар царапери. Хрма моху се були мукам да дедам тили, мама тили, та има шахмати ру геге шалаш, да или ваше ищи не будат. Да, я кисли, я кади, я ме нарди арми тамашия. А да, ха, ха, ехла ви тамашия.